და აქ ძალიან მეტყობა, რომ ძალიან ბევრი ვიტირე. ეხა არის 7 საათი დილის და მე ეხა უნდა ავდგე, გავიმზადო და წავიდე ჩემს graduation-ის ცერემონიაზე. ალბათ ხვდებით როგორ ძალიან მეზარება აი ამ დროს ადგომა და სადმე წასვლა, მაგრამ უნდა წავიდე. წავედით. ფოკუსს რატო არ ასწორებს? პირველად ვიღებ ესე ვლოგს და გადავწყვიტე რომ დავდო YouTube-ზე. გამოვფხიზლდი ცოტა. ბოლომდე მაინც ვერ. ვის 11 წუთია. უნდა ავდგე, თორე ვერაფერს ვერ მოვასწრებ. ღრის 10 წუთზე გავამივლის ჩემი კურსელი ტაქსით და უნდა წავიდეთ ჩვენს მეორე კამპუსზე, სადაც უნდა ჩატარდეს ეს ცერემონია. უნდა ავდგე, ეხა ყავა დავლიო, ვიბანავო და ჩავიცვა. ბებია ჩემი და ბაბუა ჩემი მოდიან ჩემს ცერემონიაზე და ძალიან მიხარია. ავდექი ხა, ავდექი. ვიღაცამ ჩაიდანი ადგილს. ვიღაცამ დამიწერა, რომ გადაიდადეო YouTube-ზე ვლოგები, ოღონდ ბუნებრივი იყავ. აბა ესე ბუნებრივი რა უნდა ვიყო? ჩემი საყვარელი ნუშის რძე. ჩამეძინა გუშინ ღამის 3 საათზე. სულ მეძინა 4 საათი. არა უშავს. ყოვლის შემძლე ზეთი. თმა გავიშრე. უნდა ავიწიო მაინც, მაგრამ კუდი უნდა გავიკეთო და მინდოდა რომ ყოფილიყო სწორი, ამიტომ გავისწორე. და ჩემ მომკლავს რომ ვისწორებ თმას, მაგრამ რა ვქნა. ჩავიცვი ჩემი კაბა. ცოტა ხანში უკეთესადაც დაინახავთ, მაგრამ ეხლა უნდა გავიკეთო ძალიან მალე მაკიაჟი. ისტერიკა დავიმართე, თმას ვერ ვიკეთებდი ისე როგორც მინდოდა, მაგრამ საბოლოო ჯამში მგონი კაი გამოვიდა. ჯამში მგონი ძალიან კარგად გამოვიყურები. წავედით. ოიმე. რა უკუღმართულად მიკეთეს. ბებია ჩემს მოაქვს ჩემთვის შესაფერისი ჩანთა, იმიტომ რომ გუშინ მივხვდი რომ ჩანთა არ მაქვს თურმე. არ ვიცი ამ კამერით რა ხარისხში გაიდება ეს ვიდეო საერთოდ, მაგრამ ცადოთ. ოიმე. შაბათია, დილა და მე ესეთი გამოფრანჭული. So wait, is your camera working? No. Believe we made it. Dude, We made I it. pulled this in 1 hour. I Me woke too. up at 7. You woke me up. Like, wake up. And I'm like, how do I wake this girl up? Bro, you have no idea. I was stressing so much. Yeah. Yay, slay. Yay. ეხა უნდა ვიპოვო ბებია ჩემი და ბაბუა ჩემი სად არიან. ანუ ჩემამდე მოვიდნენ ეგენი, რა თქმა უნდა. მე დავაგვიანე. Look at them arrive. აიმე. გველი მეკონა. შემოვედი. შენ სად და ბებია ჩემი არ მპასუხობს. რატომ არ მპასუხობს ვერ ვხვდებ. კაი, უნდა გავარკვიო სადაა. Guys, say hi. Did it, made it. We made it. We made it. Say hi to my vlog. Hello. So today we're graduating. Yay! At least. At last. Yay! We did it. We did it. We did it. We did it. Yay. Okay, we have to go. Es un momento que queda grabado para siempre, sino en las emociones y en el recuerdo, con una mezcla de orgullo, emoción. Hey, ბაბუა ჩემი და ბებია ჩემი. Estoy haciendo un vídeo. Yo también. ძალიან ცხელა გარეთ. ძალიან ძალიან ცხელა. ეხა მივდივართ მე, ბებია და ბაბუა, რომ სადმე ვისადილოთ. ხო არ გეცნობათ შემთხვევით. ელიტი არის აქ გადაღებული. Sí que se puede hacer reserva para ahora. მოვედით, მაგრამ დაგვხო დაკეტილი, იმიტომ რომ იხსნებიან 12 საათზე. რატომ? მშია, წყურია. დაგვრჩა 25 წუთი, სანამ გააღებენ რესტორანს და შევალ და მივირთმევ, იმიტომ რომ ძალიან მშია. როგორც იქნა, გაიხო. შემოვედით ახლა. როგორ ხარ ბე? ძალიან თალმეტი <laughs> როგორ გერყევა? ესე? აი ესე. ძალიან მშია. ძალიან. ვაიმე. Ay, perdón. No se preocupe. ¿Cómo no? ჩემ სამოთხეში ვარ. Lleva alioli. Nos vamos a comer esto. Sí. Sí. ასე გამოიყვება ჩემი სამოთხე. დავბრუნდი სახლში და თან ვიყიდე ფანტა და კოკაკოლა. ხავალ სახლში და დავწვები. ოიმე. ოიმე. კოკაკოლა მივარდება. მიშველეთ! კოკაკოლა მივარდება? აა, დავარდა. აი ამას აღარ გავხსნი. აი აწერია რომ რო გამხსნი გავსკდები. მე ყველაფერი მივარდება მიშველეთ. მოვედი სახლში, გამოვიცვალე, ცოტა დავისვენე და ეხლა რამე მოახერხო, რომ ეს ყვავილები ჩავდო რამეში, იმიტომ რომ არ მაქვს ყვავილების ლარნაკი, ჩასადები. და რამე უნდა მოვახერხო, არ ვიცი რაში ჩავდო. ვფიქრობ, რომ გადავჭრა და მოიცა. ესეთი კონტეინერები მაქვს და რომ გადავჭრა და ამებში რო ჩავაწყო, მგონი გამოვა რაღაც. ბაბუა ჩემი და ბებია ჩემი არიან უსაყვარლესები ხალხო. უსაყვარლესები, ყველაზე დიდი დამსახურება მათ აქვთ იმაში, რაც ცხოვრებაც დღეს მაქვს და ყოველთვის მქონდა. და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ყველაფერს ვიზამ იმისთვის, რომ მათი იმედები გავამართლო და რავი, რაღაცნაირად დავუბრუნო უკან ეს თავიანთი ასეთი შრომა, რაც ჩადეს ჩემში იმედი. და რავი, ჩემი ორი ყველაზე დიდი იმედია ალბათ ბაბუა ჩემი და ბებია ჩემი. ყოველთვის იქ არიან. დედაჩემმა სამწუხაროდ ვერ მოახერხა ჩამოსვლა. თბილისშია დედაჩემი ახლა და ვერ მოახერხა რომ აქ ყოფილიყო და ძალიან გული დამწყდა მაგაზე, მაგრამ ნუ რას ვიზავთ. გულით ჩემთან იყო, რაც მთავარია. ამას ესე ახლა მე გადავჭრი. და წესით ესე უნდა ჩაიდოს, ხო? და ჩემი რეკავს. ჰი. მოთხოვნა იყო ეგეთი ყველასგან, რომ ყოფილიყავი რაც შეიძლება ნამდვილი, რასაც არასდროს არ ვუჩივი ხოლმე, მაგრამ ეხლა აი ამაზე ნამდვილი რა ვიყო ხალხო, გავსკდი ტირილით. მე აქ ძალიან ნათელი ვარ და აქ ძალიან მეტყობა, რომ ძალიან ბევრი ვიტირე. ისევ ესე ჯობია მგონი. ვაიმე რას ვკავარ. ბაბუა ჩემის ვიდეოს რო უყურებ ეხლა ყვავილები რომ მაჯუქა რომ მოვიდა ჩემს graduation-ზე, თვითონაც ტირის ამ ვიდეოში და ეხლა ეგ ვიდეო დავდე და რამდენჯერაც ვუყურე, იმედენჯერ აი ეს დამემართა. ეს არის ალბათ აი 10 ჯერ ვიტირე თავიდან. არ ვიცი, მე რა გავაკეთე ეგეთი ამ ცხოვრებაში, რომ ეგეთი ადამიანი შემხვდა და ეგეთი ადამიანი მყავს, რომელსაც ესე უპირობოდ ვუყვარვარ და მართლა პირველი დღიდან ჩემს გვერდზეა და ყველაზე დიდი მეგობარია, არ ვიცი, მაგრამ ალბათ რაღაც კაი გავაკეთე, რომ ეგ ადამიანი მე შემხვდა. არ ვიცი, ყველას გისურვებთ ეგეთ ადამიანს და თუ გყავთ ეგეთი ადამიანი, მაქსიმალურად გაუფრთხილდით. წავედი ახლა მე აი ეს უნდა დავიბარო, თორე რას ვკავარ. ესე იგი, დაგიბრუნდით. მე და შნაია. სახლში მოვედი, მე ძინა ცოტა ხანი დავისვენე და ეხლა უნდა გავემზადოთ, მივდივართ აღსაღნიშნავად თუ როგორც არის და მეში და ეს მელოდება. Are you talking about What? About what? No! Yay! Yay. თმά უნდა გავიკეთო და Slay. მაკიაჟი უნდა გავიკეთო და ეხლა მოდიან კიდე ჩვენი ორი მეგობარი და ჩემთან უნდა დავიწყოთ დალევა და მერე წავიდეთ ივენთზე. <laughs> დავიწყოთ მაკიაჟის გაკეთება. I was waiting for the cue. Oh my god. You were ready, right? For like 3 hours now. Stop! I have like 800 different laughs, by the way. Fun fact about me. გუშინ ვერ დავასრულე ვლოგი, იმიტომ რომ ეგრევე სტუმრები მოვიდნენ ჩემთან და უბრალოდ ვერ დავასრულე. კამერა არ წავიღე, იმიტომ რომ მეშინოდა რომ დავკარგავდი ან მომპარავდნენ. მაინც და მაინც მე მომპარავდნენ. ფოკუსი ერთი. ფოკუსი გასწორ. ეს იყო ჩემი პირველი ვლოგი YouTube-ზე. იმედი მაქვს, რომ მოგეწონათ. და რავი, ვეცდები, რომ კვირაში ერთხელ მაინც დავდო YouTube-ზე ვლოგი და უფრო საინტერესო გამოვიდეს სიტყვაზე, ვიდრე ეს იყო. ანუ მომავალი ვიდეოები მინდა რომ წინაზე უფრო საინტერესო იყოს რა, მაგას ვამბობ. მაგის თქმას ვცდილობ. პაკა პაკა.